პრეზიდენტი ბაიდენი რუსეთს უკრაინაში შეჭრასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ აფრთხილებს. დაძაბულობა მატულობს. აქამდე დიპლომატიური გზით პრობლემის მოგვარება ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. მე პრეზიდენტ პუტინთან გულახდილი საუბარი მქონდა. მიმაჩნია, რომ არ უნდა იყოს გაურკვევლობა. თუ კი რუსულო საჯარისო ნაწილების რომელიმე ქვედანა ყოფი უკრაინის საზღვარს გადაკვეთს, ეს შეფასდება როგორც თავდასხმა. ამას კი მოჰყვება მკაცრი და კოორდინირებული ეკონომიკური პასუხი, რომელიც მე ჩემს მოკავშირეებთან ერთად განვიხილე. ამის შესახებ მე პრეზიდენტი პუტინის გავაფრთხილე. ამერიკული და რუსული მხარეები დღეს ჟენევაში განაგრძობენ მოლაპარაკებას, რომ დაძაბულობა მეტნაკლებად განიმუხტოს. ბლინკენი და ლავროვი წუხელღამით ჩავიდნენ ჟენევაში. შეხვედრა დღეს გაიმართება, თუმცა მხოლოდ მცირე ნაწილს აქვს იმედი, რომ შეთანხმებას მიაღწევენ. უკრაინელები ფიქრობენ, რომ ომი გარდაუვალია. ბევრი სამხედრო წვრთნებს გადის, რათა მზად იყვნენ იმ შემთხვევისთვისაც, თუ რუსეთი სამხედრო ოპერაციის დაწყებას გადაწყვეტს.